Ეს მოგეხსენება დასრულდა 2017 ქალთა ეროვნული ჩემპიონატი. გათამაშებაში წელს 9 გუნდმა მიიღო მონაწილეობა და ჩემპიონი კვლავ ქუთაისის მართვა გახდა, ისევე როგორც ჩარშან. მინდა მიულოცო ქუთაისის მართვას ეს წარმატება. წარმატები უსურვო ევროსარბიელზე, მომდენო წელს ისინი წარმოადგენენ საქართველოს ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე. Да, рад кому-то мисасамбелия есть интересы, რომელიც ქალთა ფეხბურთის მიმართ არის, პროექტები, რომელიც ქალთა ფეხბურთის პოპულარიზაციისკენ არის მიმართული, ყველა ამ პროექტს ჩვენ რა თქმა უნდა მომავალშიც გავაგრძელებთ და მოემზადებით 2020 წლისთვის, 2020 წელს, როდესაც საქართველო უმასპინძლებს ევროპის ჩემპიონატის 19 წამდე გოგონათა შორის, იქნება მასპინძელი ქვეყანა, ჩვენ ფინალურ ეტაპზე როგორც მასპინძელი მონაწილეობას მივიღებთ, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასევე ქალთა ფეხბურთის განვითარებისთვის და ჩვენ ისევე როგორც 2016-17 წელს, რა თქმა უნდა ყოველ წელს უფრო შევეცდებით უფრო მეტი და მეტი ვაკეთოთ ქალთა ფეხბურთის ინტერესისთვის.